Chimiuri nivtierebit moțamului șemdgomi geamtălubis istoriis. Rusul coloniei și patim robis uki dure sadm zime pirobebis. Samasi dris, egrețodebul șizoși, anu, sagearimo sakan și gata rebis. Tu, chidev araerti mizezis gamo? Volodimirom Alexei Navalnis siptili gardauvali kneboda didiro. Meti Cerdgoari, consensusit că arsebovda ima zero, misi samșoblo și dabruneba, Putin izgan ruset izgata visu plebis idei stuisem schwerpl șec irvis ruliat șegnebuli activo. Tumca rodesac es martela muhta. Tragiculi pacti da misi cinicuri, tauheduri axruleba. Ucraineli baușoebis da kalebis masobrivad mhotsveli tiranis mier, mai încuki duresat ciocis mongreli agmocte rogorz rusetis ise dasauletistuis. Ახალი ნამდვილად არავისთვისაა, რომ კრემლი ფარული სპეცოპერაციებით ქვეყნის შიგნით თუ გარეთ პუტინისთვის არასასურველ ფიგურებს ანადგურებდა. Თუმცა აქამდე შენიღბული ფორმით იმგვარად კეთდებოდა, რომ მათში რუსეთის ხელისუფლების პირდაპირი დადანაშაულება რთული ყოფილიყო. Ნავალნის სიკვდილს კი სხვა ყველა მსგავსი შემთხვევისგან ის განასხვავებს, რომ ეს იყო რუსული ოპოზიციის გამოკვეთილი ლიდერის, პუტინის პოლიტიკური ოპონენტისა და პირადი პატიმრის განგრძობითი წამებით მოკვდინება, რომელსაც ერთგვარი რიტუალური ფორმა და ხასიათი ჰქონდა. Ეს დემონსტრაციული, სასტიკი მკვლელობა კი წარმოადგენს მთავარ და მიზან მიმართულ გზავნილს, როგორც რუსი ხალხის, ისე რუსეთის სამეზობლოსა და დემოკრატიული სამყაროსთვის, რომ არანაირი წესი აღარ არსებობს, რომელსაც პუტინი დაიცავს და არანაირი შემაკავებელი ფაქტორი, რასაც ანგარიშს გაუწევს. Რაც აშკარად იმაზე მიუთითებს, რომ თავად პუტინი და მისი რეჟიმი არსებობის და მოქმედების სრულიად ახალ ფაზაშია შესული. Pirul rikshi ეს არის ახალი გარემოება ცივილიზებული დასავლეთისთვის, რადგან თუ აქამდე პუტინი მიუხედავად მასთან ასოცირებული მკვლელობების, ომებისა თუ გენოციდისა, ნაწილობრივ მაინც ერჩებოდა რუსეთის ლეგიტიმურ ლიდერად, რაც რაღაც ტიპის გეოპოლიტიკურ ინტერესებზე მასთან მსჯელობის შესაძლებლობას ტოვებდა, ნავალნის ამ ფორმით მკვლელობა მისი ლეგიტიმაცია გაანულა. დღეს პუტინი ჩვეულებრივი მკვლელია, რომელიც უკან აღარაფერზე იხევს, რაც პირდაპირ და უშუალო საფრთხეს წარმოადგენს არა მხოლოდ მისი პოლიტიკური ოპონენტების, არამედ მთელი მსოფლიოსთვის. დასავლელ ლიდერებს კი უმკაცრესი განცხადებებიდან არანაკლებ მკაცრ ქმედებებზე და მეტიც სპეც ზომებზე გადასვლა მოუწევთ. წინააღმდეგ შემთხვევაში ცივილიზებული სამყაროს მარცხი გარდაუვალი გახდება. Mașii როდესაც მთელი დემოკრატიული სამყარო პუტინს პოლიტიკური ოპონენტის მკვლელობაში ადანაშაულებს და მის წინააღმდეგ ირაზმება, საქართველო ამის ერთადერთი ქვეყანაა ევროპაში, რომლის ხელისუფლებაც სამარცხვინო დუმს. Ჯერჯერობით ერთადერთი უმაღლესი სახელმწიფო პოლიტიკური თანამდებობის პირი, რომელიც ადეკვატურად გამოეხმაურა მომხდარს, საქართველოს პრეზიდენტია. Tumca arcis unda dagvavicles, rom prezidenti Zurabishvili soret aseti ganzkhadebebis gamoa kartuli otsnebis shetevis obiekti. Ამიტომ არ გვაქვს მოლოდინი იმისა, რომ ივანიშვილის ხელისუფლებისთვის ნავალნის ციხეში მოკვდინება კიდევ ერთი მნიშვნელოვანი სიგნალი იქნება გაიაზროს და გაითავისოს კრემლიდან მომავალი საფრთხის მასშტაბი და მასთან დასაპირისპირებლად ქვეყნის მედეგობა გაზარდოს, ანუ ეროვნულ თანხმობაზე იზრუნოს და დასავლელ პარტნიორებთან მჭიდრო კოორდინაციაში იმოქმედოს. Pirikit. Მოსალოდნელია, რომ ივანიშვილი აბსოლუტურად საწინააღმდეგო დასკვნებს გამოიტანს. დასავლეთთან დაახლოების საბოტაჟირებას გააგრძელებს და უსიტყვო დაემორჩილება პუტინის პოლიტიკურ დღისესრიგს, რაც ნიშნავს ქართული სახელმწიფოებრიობის დასუსტებას, თავისუფლად მოაზროვნე ადამიანებისთვის საარსებო სივრცის კიდევ უფრო მეტად შეზღუდვას, დემოგრაფიულ ჩანაცვლებას, კულტურული იდენტობის ისტორიული ნიშნების შეგნებულ განადგურებას, რუსული აქტივების სამრეცხაოდ და კრემლის უკანა ეზოთ ქვეყნის გადაქცევას. Არ მაქვს იმედი, რომ შიში დამუნჯებული ოლიგარქი სახელმწიფოებრივი ინტერესების გათვალისწინებით ნაბიჯებს გადადგამს, თუმცა არსებობს საკითხი, რომელსაც მშიშარა და მხოლოდ თვითგადარჩენის ინსტინქტებით შეპყრობილმა ადამიანმაც კი რაციონალური თვალით უნდა შეხედოს, რადგან ეს მისივე გადარჩენისთვისაა გადამწყვეტი. ასეთია პრეზიდენტ სააკაშვილის საკითხი. Თუ იმას გავითვალისწინებთ, რომ პუტინს პირად მტრად სულ რამდენიმე ფიგურა ყავს მონიშნული საჯაროდ და ერთ-ერთი მათგანი მიხეილ სააკაშვილია, ალბათობა იმისა, რომ ნავალნის ტრაგიკული ისტორიის ფონზე მან არამარტო რუსეთის ციხეში, არამედ სხვა ქვეყნების საპყრობილეებსა თუ ტერიტორიებზეც სცადოს იგივე. Მხოლოდ იზრდება ეს ალბათობა.
საქართველოს ხელისუფლების რესურსი პროცესი აკონტროლოს უკიდურესად დასუსტებულია. ქვეყანა და სახელმწიფო სტრუქტურები რუსული სპეცსამსახურების წარმომადგენლებითაა გაჯერებული. Ამიტომ თუ ვინმე უნდა იყოს დაინტერესებული იმით, რომ Saakashvili აღარ იმყოფებოდეს იმ სივრცესა და გარემოში, სადაც ნებისმიერი შემთხვევა სრულად მათი პასუხისმგებლობა იქნება, ეს წესით ოლიგარქი და მისი ხელისუფლებაა. Tu მესამე პრეზიდენტს რამე დაემართა, ეს ცოდვა და პასუხისმგებლობა მთლიანად ივანიშვილის კისერზე იქნება. Რადგან ამ ქვეყანაში ყველა ინსტიტუტს, მათ შორის პენიტენციურ დაწესებულებას, სწორედ ის აკონტროლებს. Პასუხისმგებლობა ბუნებრივია შედარებით მცირე დოზით ექნება საქართველოს პრეზიდენტსაც, რომელსაც სააკაშვილის გათავისუფლების ბერკეტი აქვს და ნავალნის არც თუ მოულოდნელი მკვლელობის ფონზე სრულიად ბუნებრივია გაზრდილი მოლოდინი, რომ საქართველოსთვის მსგავსი საფრთხის თავიდან ასაცილებლად მისი წინამორბედის ქვეყნიდან გაყვანის გადაწყვეტილებას დროულად შეუწყოს ხელი. Მიუნხენში ნავალნისა და სააკაშვილის გვარების ერთიან კონტექსში ხსენებისას საფრთხის კონტექსში ზურაბიშვილმა პარალელი არ მიიღო. Მართალია, საბედნიეროდ საქართველო ჯერ კიდევ არ არის რუსეთი. ივანიშვილი კი პუტინი. Პითეკანტროპი ატომური ღილაკით, რომელიც მსოფლიოს განადგურების შანტაჟი ჯერ კიდევ ინარჩუნებს ძალაუფლებას. Ამიტომ მას, ანუ ივანიშვილს, ასეთ შემთხვევაში ვერც დასავლეთისგან და რაც თავარია ვერც ქართული საზოგადოებისგან ვერავინ დაიცავს. დღეს თავის დაბადების დღეზე ამაზე უნდა დაფიქრდეს ივანიშვილი. Შეიძლება ისეთი რამე მოხდეს, რაც მას არც სურდეს და რაც მთავარია არც არავინ დაეკითხოს. Მით უმეტეს, რომ ნავალნის სიკვდილის მიზეზებზე რუსეთის სახელმწიფო მედიით გავრცელებული ვერსიით თრომბის მოწყვეტა, რომელიც მოწამვლის შიმშილობის და წამების შედეგად გამოწვეული მთელი რიგი დაავადებებისგან შეიძლება მოულოდნელად განვითარდეს და ლეტალური შედეგი დადგეს, პუტინის ქართველი სამიზნის საპატიმრო ავადმყოფობის ისტორიაშიც მრავლადაა წარმოდგენილი. Პუტინი მკვლელია და დროა მის განზრახვებს სისასტიკის სრული მასშტაბის აღქმით შევხედოთ და ვიმოქმედოთ, ვიდრე პოლიტიკური თრომბი მოწყდება.